გაწნის თავდასხმად წარმოჩენა და შეფუთვა ბოროტება რა სამართალია მე პირადად არ ვიცი 7 თვე ამაზე ვფიქრობ და არ ვიცი ეს განაჩენი მარტო ჩემი სასჯელი არ იქნება ეს იქნება თქვენი სასჯელის ბატონო პროკურორებო ჩანახატებიც არის ერთ-ერთი ის თავისუფალი სივრცე. საერთოდ ვფიქრობ, რომ ჩანახატების გაკეთება ძალიან ამდიდრებს ვიზუალურ ენას. იმ სიტუაციაში, რაც დღეს შეიქმნა, რომ აკრძალულია ფოტო-ვიდეო გადაღება და აუდიო ჩანაწერების გაკეთება, მნიშვნელოვანი ინფორმაციის წყაროც კი გახდა. მე ვარ ანა ჯანელიძე, ილუსტრატორი, საბავშვო წიგნების ილუსტრატორი და ასევე განათლების სპეციალისტი. ბავშვობიდან ვხატავ, სამხატვრო სკოლაში ვსწავლობდი, მაგრამ მე რაღაც პერიოდი მქონდა დიდი პაუზა და 30 წლის ვიყავი, როდესაც გადავწყვიტე, რომ დავბრუნებოდი ამ სფეროს. და დავიწყე წიგნის ილუსტრაციით, საბავშვო წიგნის ილუსტრაციით და რამდენიმე წიგნი გამოიცა ჩემი ილუსტრირებული და ესე დაუბრუნდი ამ სფეროს. მზია ამაღლობელის პროცესებზე დასწრება, რა თქმა უნდა, არ გადამიწყვეტია, იმიტომ რომ მინდოდა ჩანახატების გაკეთება. ეს იმიტომ გადავწყვიტე, რომ უბრალოდ რაღაცნაირად მინდოდა, რომ დავკვირვებოდი ამ პროცესს, როცა დავიწყე დასწრება სასამართლო სხდომებზე, ჯერ კიდევ გადაღება დაშვებული იყო და ფაქტობრივად ძალიან მდიდარი მასალის ნახვა შესაძლებელი იყო პროცესის ფაქტიურად პარალელურად. მაინც ვფიქრობდი, რომ როცა რაღაც ერთ სივრცეში ხარ, სრულიად სხვანაირად გრძნობ, აღიქვამ და ამიტომ გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი და პირველივე ჯერზე ვიფიქრე, რომ გამეყოლებინა ჩემი ჩანახატების რვეული. და თუ მოვახერხებდი კონცენტრირებას, ამ შემთხვევაში გავაკეთებ რამდენიმე ჩანახატს თქო. საერთოდ მიყვარს ჩანახატების კეთების დროს კონკრეტული პალიტრის შერჩევა, ანუ რაღაც რამდენიმე ფერი. ერთ-ერთი პირველ პროცესზე, როცა წავედი, მქონდა მზიას მაისურის ფერი, რომელიც ყოველთვის პერანგის ფერი უფრო სწორად, რომელიც ყოველთვის ეცვა ხოლმე, მელნისფერი ღია, მელნისფერი, შავი, რასაკვირველია, იმიტომ რომ კონტურებისთვის ყოველთვის კარგია შავი, სტაფილოსფერი და რაღაც მუქი შინდისფერი, რომ რაღაცა კონტრასტებისთვისაც დამჭირდება თქო. ძიმე იყო ყოფნა, მაგრამ მაინც როგორც მხატვარი ამ როლში შევძელი ყოფნა, ასე ვთქვათ. დავჯექი ისეთ ადგილას, რომელიც აღმოჩნდა, რომ არის ცუდი ადგილი. იმიტომ რომ ეს ოფიცრები, ვისაც ჩამოყავს მზია, ეფარებოდნენ. და მე გამახსენდა იქამდე მქონდა ეს წაკითხული, რომ ესეთი უცნაური პრაქტიკა არსებობს და ესეც ძალიან არაადამიანური, რომ მზიამ ვერ დაინახოს თავის გულშემატკივრები და გულშემატკივრებსაც მაქსიმალურად შეეზღუდოთ მისი დანახვის შესაძლებლობა. მზიას პორტრეტი იყო რთული ძალიან, იმიტომ რომ მისი მიმიკების დაჭერა ძალიან რთული იყო. მეტისმეტად ინტენსიური გამომდიოდა თითქოს და ამ დროს ინტენსიური ემოციებს არასდროს არ აჩვენებდა. ეს არის პირველ პროცესზე დახატული. ფერებშიც რაღაც თავისუფალი ვიყავი, რაც გავაკეთებდი, არ ქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა, ჩემთვის ვაკეთებდი. ეს მერე პოსტფაქტუმ არის გაკეთებული, უბრალოდ ჩემი წარწერებს სხვათა შორის ჯარიმის რაღაც დეტალებია ირგვლივ დაწერილი. თითქოს მისი ყველა მიმიკა, ემოცია, რომელსაც გამოხატავდა, იყო ყოველთვის რაღაცნაირად ოქროს შუალედს თუ რაღაც მოზომილად ახერხებდა ამას და ვერ იტყოდი ბოლომდე ყოველთვის, რომ ხა გაღიმებულია, ხა ნაწყენია, ხა გაბრაზე ბრაზობს ან რაღაც მოკლედ. უფრო თითქოს მისი სხეული უფრო მეტყველი იყო ხოლმე. ხო, ძალიან საინტერესო ადამიანია, ძალიან გულმწყება, რომ არ ვიცნობდი.
ესე გავიცანი ძალიან დრამატულ და რთულ გარემოში მისთვის და მთელი საზოგადოებისთვის. შემდეგ აიკრძალა ფოტო და ვიდეო გადაღება. თითქოს მეტი პასუხისგებლობა ვიგრძენი, ამიტომ დავიწყე ფიქრი იმაზე, რომ ეხლა უკვე ჩემი სამფერიანი პალიტრით ვერ წავალ. თავისუფალი ხაზი არ იმუშავებს, ახლა უნდა ვეცადო, რომ რაღაც როგორც არის ზუსტად ისე ის დავიჭირო და ის გამოვხატო. ადვოკატი მაია მწარიაშვილი ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ადამიანიც არის. ესეც არის მაია, როდესაც რაღაც ვიდეოს როგორც მტკიცებულების განხილვა მიმდინარეობდა დაცვის მხრიდან. არ ვიცი, შეიძლება იმიტომ რომ ქალიც არის და ზიაც ქალი იყო, რაღაცა სხვანაირი სიღრმის კავშირი არსებობდა ადვოკატსა და ზია შესყოლთო ჩემთვის გარედან ესე ჩანდა. ეს ერთი და იგივე პროცესიდან არის. თვითონაც ცოტა მსგავსი პერანგი ეცვა მაიას. განსხვავებული სისქის ზოლები იყო, მაგრამ ნუ ესეთ ცისფერი თეთრში იყო ესეც მისი მაისურიც. და ეს ძალიან რთული დღე იყო, იმიტომ რომ ზია თავად აძლევდა ჩვენებას და ერთ-ერთი რაც მახსოვს, რაც თქვა, რაც ძალიან დავიზაფრე, იყო ის, რომ დღემდე მიჭირს საჭმლის ჭამაო იმ ამბის მერე, რაც მოხდა აი დაკავების მერე და როგორც ექცეოდნენ. ხო და რა ვიცი, ეს ადამიანურად ძალიან მეხებოდა მე პირადად ყველაფერი, რაზეც საუბრობდა. ზია და სულ წარმოვიდგენდი ხოლმე რომ აი ნეტა მე რო დამართნო და მე როგორ გადავიტანდი რა და მემართებოდა და აი ამაზე ფიქრით რომ ყოველთვის ფიქრობდი რომ ღმერთო ჩემო რა ძლიერია ეს ქალი როგორ ახერხებს ამას და როგორ ახერხებს რომ ესე მშვიდად ისე აუბროს ჩემს ოჯახს მეგობრებს, ბათუმელების და ნეტგაზეთის გუნდს მინდა ვუთხრა, რომ წუხვარ. ძალიან წუხვარ, რომ ყველაზე რთულ და ამავდროულად ნიშნულოვან დროს თქვენთან არ ვარ. ხელოვნება, რა თქმა უნდა, ეხმიანება იმას, რაც არის აქტუალური, იმას, რაც შენ გეხება, იმას, რაც შენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. პასუხობდეს იმას, რაც გვაწუხებს. რა თქმა უნდა, ამ საქმეს არ მისცემდნენ ნეიტრალურ და დამოუკიდებელ ისეთ მოსამართლეს, რომელიც ობიექტურ განაჩენს გამოიტანდა, მაგრამ აი ვფიქრობდი ეს რაღაცას, რომ ხო შეიძლება, რომ ეს აი ამ ადამიანისთვის არის სიცოცხლის მანძილზე, სიცოცხლის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე და აი ყველას უმზადებს სიურპრიზს. სასამართლო კლანს უმზადებს სიურპრიზს. რაღაცა ინდივიდუალურად განვიხილავდი უფრო რომ აი ადამიანის პიროვნებამ შეიძლება რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს, თორე რაღაც სისტემის იმედი არ მქონდა. ხო და მოკლედ მოხდა ის რაც მოხდა. გამწუხაროდ დღეს უკვე განაჩენი გამოტანილია, მაგრამ მაინც მიმაჩნია რომ შეუძლებელია რომ ესე დამთავრდეს. ძალიან დიდი უსამართლობაა რომ ამ პროცესში მისი ჯანმრთელობაც ზიანდება, რაც შეიძლება იყოს გამოუსწორებელი შედეგი ჰქონდეს. მართლა ბევრი ადამიანისთვის ძალიან სამაგალითო პიროვნება გახდა. თავისუფლება ყველა პოლიტპატიმარს. ჩვენ დამნაშავეები არ ვართ. მადლობა.